Эсачкали мне деда с ровом заголки, ты сачкрат. А я к нахат и беда, ровом уцурался сюрпризе. А я карис, чем изманикита. Ромелиси сартлался взда, ак цариаро деда ствис, тев смогунал. Анду шеузлебулс, шедлебс. Эсана салагайя, тертмедицлис. Мисилаги да удардали бавшоба 30 январь срулия чайцвала, машин родесац автокатастрофи шедегад мама гардаецвала. Убедури შემთხვევის დროს мамастан ერთად ანას პატარაძმა ნიკიტა იმყოფებოდა. Სასწაულებრივად გადარჩენილმა პატარა ბიჭმა ფარძაყის მოტეხილობა და ტვინის მძიმე დაზიანება მიიღო. ისიაშვილის კლინიკაში დიდხანს იყო კომატოზულ მდგომარეობაში, ახლახანს კი თვალები გაახილა. ეს ფაქტი მისი ოჯახის წევრებისა და ექიმებისთვის იმედის მომცემი გახდა. Мама ყოველთვის სამსახურში იყო და არც ისე გზნობ რო წასულია, რადგან ჩემთვის წარმოვიდგინე რომ სამსახურში უფრო მოწყენილი ვარ და რადგან ახლა არავინ არ არის გვერდში და ყოველთვის ვინც გაგახარებს. Да, деда, олти, салат, опуще, медзалян, мидеро, шемшен, маграм, троме, цламде, бавшоп, сарушоп. Радган, амбубен, рошеле, баб, психика, гами, пуш, де, сан, рагаца, маграм, меховизи, чем из моего города, армешен. Ана амбубс ром Никита, миси саукатесо мегобария. Цмас дамас, беури саинтересо интересиакт. Уорт хатуа, хелнак эти нивтебис дамзадеба, усменен эртнаир музыкас. Ахлац, ана ихсенепс ром тависту палдросу, рагаци, шекнит, юлен, дагаве булеби. Олтвис рагаци твой ой да кабули да чун бавшобден рагаца компьютер тамшеб сарасаде сартамашобдит чун ძალიან каргет да мхиярулат ватаребт олтвис дрос хан сернот садме да ერთხელ შემაძмам пехи მოიტეხა და су сахში ორი კვირა იყო და ინტერნეტში რაღაც რაღაცებს ვეძებდი და იპოვა ორიგამი და ვიცხეთ ამის კეთება ჩვენ ძალიან ბევრი ორიგამის ნამუშევრები გვაქვს გაკეთებული და გამოფენას კი ქონდა სკოლაში. Ახლახანს გადაწყვიტა ძაფებისგან ხელნაკეთი სამაჯურები დაემზადებინა. საკუთარი ნამუშევრების გაყიდვიდან მიღებული თანხით კი დედას დახმარებოდა. Мамида მომიტანა ძაფები და სკოლა გინდა სამაჯურების ხცევა გასწავლო? Მე გამიხარდე რომ ეხლა რაღაცა ახალს ვისწავლი და რა თქმა უნდა შევთანხმდი. Ძალიან სწრაფა თავითვისე სამაჯურების გაკეთება და ძალიან მომეწონა. Მე ვფიქრე რატომ არ დაეხმარო ჩემ ძმას და დედას ამ სამაჯურები და ჩვენ ყავს ძალიან კარგი მეგობარი ლელა დეიდა. Просто там есть магазин, да, такой рукой. Проблема есть, моди, мега упадем. Когда ферзе чем хай, да, не у него да, это до самой джуребис. А есть, а чем я эмблема? А есть, а не чем я сахали, да, с салагай, чем горе. Мемаг, чем инстаграм горди, стадат ам самой джуребс, символ тахат иди. Тугек не бат сурвили, шейдин, тетети самой джуреб, да, мы кавшердит инстаграм горди. Никитас გამოჯამთელების შემდეგ ანა სამაჯურების გაყიდვას აღარ აპირებს. Მისი სურვილია თავისუფალ დროს დამზადებული ხელნაკეთი აქსესუარები აჩუქოს ყველას, ვისაც მისი დარების სურვილი გაუჩნდება. Პროფესიით მე მინდა გამოვიდე ფარმაცევტი და მე ძალიან მინდა ესეთი წამალი გააკეთო, რომელიც ყველას ეშველება, ისე რომ ვთქვათ. დაეხმარება ადამიანს, რომელიც გასაჭირშია და სამაჯურების განსხვავებით კი არ გავყიდი და უბრალოდ ვისაც შეჭirdება იმას ვაჩიქებ. ნიკიტას ძალიან საცრაფ რაღაცა წამალი შეჭirdებოდა, რომელიც ვერსად ვერ ვიპოვე და დავწერეთ. Და რამდენიმე ადამიანი მოგცა ეს წამალი და ძალიან მადლიერია. ძალიან მიხარია რომ არიან კეთილი ადამიანები და მეც მინდა რომ მომავალში ვიღაცას დაეხმარო.